გამარჯობა, მე ვარ მიკანო ტვილდიანი, ვარ მუსიკოსი და პროდიუსერი. გავიზარდე ძალიან მუსიკალურ ოჯახში. ამერიკაში, ნიუ-იორკში დავიბადე და გავიზარდე. რახან ესეთი დიდი მასშტაბები არის ამერიკაში, სულ დიდი ხანი მიწევდა მანქანაში ჯდომა. და ძალიან ხშირად დავყავდი ჩემებს სხვადასხვა ჯაზ კლუბებში, მანქანაში უსმენდით. აი ალბომებით, ესე ან Earth, Wind and Fire-ს, ან Bee Gees-ებს, Chicago-ს და ასე შემდეგ. და ყველაზე კარგად მახსოვს, Bee Gees-ების სიმღერა არის ესეთი Tragedy ქვია. და ბავშვობაში სულ დარწმუნებული ვიყავი, რომ ელფები ასრულებდნენ ამ სიმღერას. და იყო რაღაცა არა ამქვეყნიური მუსიკა ჩემთვის. ესეთი გარდატეხი მომენტი იყო ჩემ ცხოვრებაში, რომ სკოლას ვამთავრებდი მე-12 კლასს და ყველა ჩემი მეგობარი ვიშლებოდით სხვადასხვა კოლეჯებში მიდიოდნენ ჩემი მეგობრებიდან. ბოლო ნახვაზე ვიჯექით მანქანაში, მოვჩით უკვე საუბარს, რაღაც სიჩუმე არის მანქანაში და უცებ რადიოში ჩაირთო Tragedy, Bee Gees-ების სიმღერა, რომელმაც ძალიან იმოქმედა ჩემზე და რაღაც ის გამახსენა ის ბავშვობის მომენტი, რომ აი რაღაც არა ამქვეყნიური რაღაცის გაკეთება შეიძლება. ეს პროექტი მიკანო არის უბრალოდ ჩემი სახელი. ესე გადავწყვიტე რომ ეს პროექტი გამეკეთებინა, იმიტომ რომ მინდა რომ აი მე რაც მაინტერესებს სხვადასხვა განხრით, სხვადასხვა ჟანრები, უბრალოდ თავისუფლება მქონდეს რომ გამოვცადო სხვადასხვა რაღაცეები. ახალი ტრეკი The Existential Donkey თავიდან ვაფშე სულ სხვა რაღაცა იყო. ჩემი მეგობარი რატი იონიანი, ასევე მუსიკოსი, ჩემთან ჩამოვიდა არმაში და ვლაპარაკობდით თავის ახალ პროექტზე. ფილმზე მუშაობს, დოკუმენტარზე, თავის ბაბუაზე, დიდი მოქანდაკე, ვახტანგ ონიანი. ნამუშევარი აქვს ვახტანგს მესტიის თეატრში. და ესეთი დიდი მასიური ქვისგან არის გაკეთებული ბაბუა და ფეხებში ყავს შვილიშვილი. და ეგრევე ეს გამახსენდა ეს კაცი და თავიდან დავარქვით Stone and Silence. ეს კლიპი რო გადავიღეთ, სხვისი ყოფილა, სტანდარტულად როგორც ხდება ხოლმე, იგივე დღეს ჩავაკვეხეთ ვიზუალაიზერები და გადავიღეთ რაღაცეები. ამ ტრეკისთვის მინდოდა რაღაცა აი ვიზუალური მხარეც რო ყოფილიყო, რაღაცა საინტერესო და სახში რომ მოვედით, ჩემმა შეყვარებულმა მირჩია, რომ რაღაცა მაგარი იქნებოდა, რომ რაღაცა დიალოგი ყოფილიყო შენ და ამ ვირს შორის. ამ ტექსტზე ვიმუშავეთ ცოტა Hunter S. Thompson-ის სტილში, ფილოსოფიური, ფსიქოდელიური, კომიკური ესეთი ტექსტი შევკარით და ისეთი ბუნებრივი გამოვიდა, რომ დავარქვით მე Existential Donkey. ამ ეტაპზე ეხლა მაქვს ცოტა ინკუბაციის პერიოდი, ანუ ბევრ ინფორმაციას ვიწევ და მუშაობ ალბომზე. სადაც ვფიქრობ, რომ ბევრი საინტერესო კოლაბორაცია იქნება სხვადასხვა განხრით, სხვადასხვა ჟანრი, სხვადასხვა სტილი. ლაივებთან დაკავშირებით ჯერ არ მაქვს დაგეგმილი ლაივი, მაგრამ როცა იქნება, დარწმუნებული ვარ, ძალიან შთამბეჭდავი იქნება.